გიორგი მარგველაშვილის ინიციატივით თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის ჰუმანიტარული ფაკულტეტის სტუდენტებისთვის ზვიად გამსახურდია სახელობის სტიპენდია დაწესდა. შესაბამისი მემორანდუმი თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტსა და საქართველოს პრეზიდენტ შორის დღეს გაფორმდა. მას ხელი გიორგი მარგველაშვილმა და უნივერსიტეტის რექტორმა ლადო პაპავამ მოაწერეს. ზვიად გამსახურდია სახელობის სტიპენდია, ჰუმანიტარული ფაკულტეტის ფილოლოგიის მიმართულების სამ საუკეთესო სტუდენტს გადაეცემა და მისი ოდენობა წელიწადში 3000 ლარი იქნება. პირველი სტიპენდია მიმდინარე სასწავლო წლის ბოლოს გაიცემა. მე ვფიქრობ ნიშანდობლივია რამდენიმე თვალსაზრისით ეს გადაწყვეტილება, რომ პირველი არის ზვიად გამსახურდია სტიპენდია, იმიტომ რომ ზვიად გამსახურდია იყო მეცნიერი, ზვიად გამსახურდია იყო სახელმწიფო მოღვაწე და ამავე დროს ზვიად გამსახურდია მოღვაწეობდა იმ სფეროში, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი იდენტურობის განსასაზღვრად, გადასარჩენად და გასავითარებლად. სამივე საფეხურის სტუდენტებს მიეცემა, ბუნებრივია ერთი კრიტერიუმით ვერ შეფასდება ბაკალავრიატის სტუდენტის და დოქტორანტის საქმიანობა, ამიტომ დოქტორანტის საქმიანობაში უფრო სერიოზული კომპონენტი კვლევა იქნება, ბაკალავრიატის სტუდენტის რა თქმა უნდა სწავლა. და ჩვენ ვფიქრობთ, რომ პრინციპი უნდა იყოს ასეთი, საუკეთესო მაჩვენებლები და ისეთი სტუდენტი, რომელსაც სხვა მსგავსი სტიპენდია არ აქვს. დღეს ინიციატივა მნიშვნელოვანია, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ქართული ფილოლოგიის მიმართულებას თუ მიექცევა მეტი ყურადღება, რა თქმა უნდა, კარგია ეს სტიპენდიები ერთ-ერთი საშუალება ასეთი მიმართულებით კვლევებისთვის განსავითარებლად და წასახალისებლად სტუდენტებისთვის.